არაბა მოდი ავტომობილზე გადავაგრძელო. ავტომობილზე და მოდი გავაგრძელებ თან აჭარა, რადგან ხედავ და თამუნასაც არ ვაწყენინენ და მე გურული ოზურგეთში დაბადებული, მაგრამ გაზრდილი ბათუმში და ძალიან ბევრი რაღაც მაკავშირებს ბათუმთან და მთელი ახალგაზრდა მოკლედ და ფაქტიურად ერთი ამბავია. კი, თან ხო, თან ერთი ამბავია, კი ბატონო. მოკლედ ესეთი ქედა რაიონი ბათუმში არის ცნობილი ულამაზესი ადგილი. ხონია მე მათ სპექტაკლი. ხო, აი ძალიან ლამაზი ხულოშიც. ხულოში ძალიან ლამაზია ქედაში. მოკლედ არის ესეთი მახუნცეთი სოფელი ქედაში. მახუნცეთი. მახუნცეთი. და უხუცესი კაცი 85 წლის დაახლოებით უმაგრესი ადამიანი ედიშერი. მოკლედ ამ ედიშერმა შვილიშვილებს თხოვა, რომ ბაბუ, ერთი წმიყვაით და ბათუმში აი ასე ლანას მე რა აღარ ვარ ნამყოფიო და ეი წმიყვაით და მარტყვიეთ გრუგი რაც ხან ახალები ნახო და ნუ ახლა როგორც ხდება ხოლმე რაიონებში, მოდი კიო ბაბუ რაზია საუბარიო, კარტოფილსო რო წავიღებთო ბაზარში ჩასაბარებლად რო ჩამოვლენ შვილიშვილები, წამოიღენ რაღაც 3-4 მეშოკი კარტოფილი რაღაცები რო ჩააბარონ ბაზარში. და მოდი ბაბუ ამ ბაზარში რომ მივიტანთო ჩავაბარებთო მერე გაგიყვანთო და დაგარწმევინებთო, როგორც მოგეთ განახებთ, აი დაგათვალიერებინებთ. მოგეთ წამეიყვანეს ბაბუჭინ ნივაში, წითელ ნივაში წინ ახა იქ რუჩკაში ხელი გუყარა და ასე ის და მოდის ბათუმში ჩამებდა და ახლა ბაზართან გააჩენე შვილიშვილებმა, ბაბუო ჩვენო ახლა გადავიტანთო ამ კარტოფილებს რაღაცებსო და მოგეთ მოვალთო. არცა მანქანიდან არ გადახვიდეო. ახლა ბაბუ ისი ბაბა აღეს დუჯერებს და ახლა ზირგილ შვილიშვილებს. მოგლეთ ცოტა ხანი ის და ასე ელოდა, ელოდა აგენ რო არ გამოჩნდნენ, ჩავიდა მანქანიდან, იფიქრა სანამ მოვლენო აგენიო. ასე კრუგს მაინც დავარტყამო ცოტასო და ბაზართან. ჩამევიდა ბაბუ, დაარტყა კრუგი რამოდენიმე და მოვიდა, მობრუნდა უკან და სულ სხვა მანქანაში, თან ღია დახვდა ის მანქანა მათავაიც და ადგა და წინ გაახო კარები, ჩაშდა წინ გუყარა რუჩკაში ხელ და ელოდება შვილიშვილებს. ბიჭო ქალი მოდის პატრონი, ანუ სუნკებს ალაგებს ამ მანქანებში, მაგრამ ამ კაც უღურებს წინ და ვინა ვერ ხდება ამასობაში შვილიშვილებიც მოდიან ნახულობენ მანქანაში, არადია ბიჭო გაგეჭდები იყურები ეგეთი და დაირახენ მანქანაში, სულ სხვა მანქანაში ზის ბაბუ. მივიდნენ და ბაბუ ჩამო ბაბუ, აი არა ჩვენი მანქანა ჩამო, ეგერ ჩვენში გადა ჰე ზირგლებო წინი და თომ დაждდება ჩვენ ბეხებ ჩამო და ჩამავო ამოგე ზირგლებო წინი და თომ დაждდებაო. კარგი ხარ, კარგი ოქრო ხარ.